Irani საქართველოში ფულის ჩადებას აპირებს საქართველოს ეკონომიკური განვითარების მინისტრი, რომელიც Iranში ბიზნესმენებთან შეხვედრებს მართავს, აცხადებს, რომ Iranული მხარე ინფრასტრუქტურის, საბანკო და ტურიზმის სექტორში ინვესტიციების დაბანდებით დაინტერესებულია. Კომპანია Arash Foundation-ის წარმომადგენლებს ქართული კომპანიების და კომერციული ბანკების ხელმძღვანელებით შეხვდნენ. Საუბარი საკმაოდ მსხვილ პროექტებში ეხება, რომელთა განხორციელებაც ახლო მომავალში იგეგმება. Arash Foundation-ი ფულს მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის დიდ ბრიტანეთში, ესპანეთსა და ბულგარეთში აბანდებს. Უკვე ორი დღეა თბილისში ვიმყოფები და საქართველოს ბაზარზე არსებულ ვითარებას ვწავლობთ. ვფიქრობ, რომ საქართველოში სამშენებლო ბიზნესსა და ტურიზმს დიდი პოტენციალი აქვს და ჩვენც ინვესტიციების განხორციელებას სწორედ ამ სფეროებში ვგებმავთ. ძირითადად ეს კომპანია აშენებს კომერციულ ცენტრებს და სამშენებლო ბიზნესით არის დაკავებული. ახალი მიმართულება, რაც აირჩიეს ბულგარეთში, აშენებენ რამოდენიმე საცხოვრებელ კომპლექსს და კომერციულ ცენტრს, ანუ რეგიონი მათთვის ნაცნობია და ასევე გამოხატეს ძალიან დიდი ინტერესი, რათა მოიზიდონ ირანელი ტურისტები ირანიდან, რაც საკმაოდ საინტერესოა ჩვენი ტურიზმის განვითარებისთვის.